1913 წელს შექმნილი ფედერალური სარეზერვო სისტემა ცენტრალური ბანკის ფუნქციას ასრულებს და ამერიკის შეერთებულ შტატებში კომერციულ საბანკო სისტემაზე კონტროლს აწარმოებს. ფედერალურ რეზერვში შედის 12 უმსხვილესი სარეზერვო ბანკი და 3000 კერძო ბანკი. ფედერალური რეზერვის კანონის მიხედვით ამ ორგანიზაციის მმართველობის 7 წევრიდან ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მხოლოდ 2-ს ნიშნავს და ეს ორივე როგორც წესი უოლ სტრიტის კანდიდატები არიან. გავიხსენოთ პოლიტიკურ, ფინანსურ, საბანკო კლასტერსა და ფედერალურ რეზერვს დაპირისპირებული ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტები. ესენი იყვნენ აბრაჰამ ლინკოლნი, ჯეიმს გარფილდი, უილიამ მაკ-კინლი, უორენ ჰამალაელ ჰარდვიგი, ჯონ ფიჯერალდ კენედი. ამერიკის შეერთებული შტატების 29 პრეზიდენტი უორენ ჰამალაელ ჰარდვიგი მოწამლეს, ხოლო დანარჩენი 4 იარაღის გასროლით მოკლეს. ამერიკის შეერთებული შტატების მე-20 პრეზიდენტმა და ყოფილმა კონგრესმენმა ჯეიმს გარფილდმა კარგად იცოდა ფინანსური ელიტის ხრიკები. აი რას წერდა იგი: ის ვინც სახელმწიფოში ფულის მასას აკონტროლებს, არის ამ სახელმწიფოს მრეწველობისა და ვაჭრობის სრული მბრძანებელი და როცა თქვენ გაიგებთ თუ როგორ უბრალოდ არის მოწყობილი მთელი ეკონომიკური სისტემა, რომელსაც რამდენიმე გავლენიანი ადამიანი აკონტროლებს, არ იქნება საჭირო იმის ახსნა თუ სად იმალება დეპრესიისა და ინფლაციის სათავე. ამ სიტყვების გამოქვეყნებიდან სულ მალე 1891 წლის 2 ივლისს რკინიგზის სადგურზე იარაღის გასროლით პრეზიდენტი გარფილდი სასიკვდილოდ დაჭრეს. იმავე წლის 19 სექტემბერს გარფილდი გარდაიცვალა. ამერიკის შეერთებული შტატების 25 პრეზიდენტი უილიამ მაკ-კინლი ასევე გახდა მსოფლიო საფინანსო ელიტის მსხვერპლი. მაკ-კინლი 1901 წელს ბუფალოში პან-ამერიკული გამოფენის დროს დაქირავებულმა მკვლელმა ლეონ ფრანკ ჩოლგოშმა მოკლა. 29 პრეზიდენტის უორენ ჰამალაელ ჰარდინგისა და 35 პრეზიდენტის ჯონ ფიჯერალდ კენედის მკვლელობები უშუალოდ ფედერალურ რეზერვს უკავშირდება. რესპუბლიკელი ჰარდინგის პრეზიდენტობის დროს 1921-23 წლები, პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ოქროს შედინება დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფოს ვალმა ფედერალური რეზერვის მიმართ 16 მილიარდ დოლარამდე დაიწია. ეს იყო პირველი და უკანასკნელი შემთხვევა, როცა სახელმწიფოს ფედერალური რეზერვის ასეთი პატარა ვალი ჰქონდა. პრეზიდენტმა ჰარდინგმა ეგრეთ წოდებული ნაციის ლიგა დაასამარა და გადასახადები შეამცირა. ამით მან ბრთები შეასხა ნამდვილ ნაციონალური სახელმწიფოს შენებას, რაც ამერიკის ერის მამების ოცნება იყო. ჰარდინგის მოკლე პრეზიდენტობის დროს ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა ისე გაიზარდა, რომ დასავლეთის ფინანსურმა ელიტამ პროცესის შეჩერებისთვის მისი თავიდან მოშორება გადაწყვიტა და მართლაც მოსახლეობასთან შესახვედრად მატარებლით გამგზავრებული პრეზიდენტი მოულოდნელად გარდაიცვალა. გვამს ექსპერტიზა არ ჩაუტარდა და განცხადდა, რომ სიკვდილის მიზეზი საჭმლით მოწამვლა იყო. რაც შეეხება პრეზიდენტ კენედის, მას ახალი ფულადი ფინანსური სისტემის შექმნა ჰქონდა გადაწყვეტილი. 1963 წლის 4 ივლისს პრეზიდენტ კენედიმ ხელი მოაწერა ბრძანებას ნომრით 111-10, რისი მიხედვითაც
ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტრო თავის კონსტიტუციურ ვალდებულების შესრულებას დაიწყებდა. ხაზინა ფედერალური რეზერვისგან დამოუკიდებლად დაბეჭდავდა ფულს. დაბეჭდილი ფულის საშუალებით ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლება მოკლე ვადაში ფედერალური რეზერვის შიგა ვალს გაისტუმრებდა. 1963 წლის 22 ნოემბერს პრეზიდენტი კენედი მოკლეს. მკვლელობამდე ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს უკვე დაბეჭდილი ჰქონდა ფული, რითაც ფედერალური რეზერვის ვალს გაისტუმრებდა. პრეზიდენტ ლინდონ ჯონსონის ბრძანებით ეს ფული დაწვეს. ჯონ ფიცჯერალდით დაიწყო კენედების ოჯახის სამაგალითო დასჯა. ეს იყო გაფრთხილება ყველა იმათვის, ვინც მომავალში გაბედავდა პოლიტიკურ ფინანსური ელიტის წმიდათა წმიდაზე, ფედერალურ რეზერვზე ხელის აღმართვას. პრეზიდენტ კენედის მკვლელობა და საერთოდ პოლიტიკური მკვლელობები სპეციალური სტრუქტურის მკვლელობების ბიუროს საშუალებით ხორციელდება. ეს ბიურო ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებშია განლაგებული და შავი არისტოკრატიის სამასთა კომიტეტის ბრძანებებს ასრულებს. მკვლელთა ბიურო იგივე პერმიდექსის ევროპული ბიურო შვეიცარიაშია და მას შავი არისტოკრატიის წარმომადგენელთა ოჯახი ულტრამარები ხელმძღვანელობენ, რომლებიც ლომბარდ ოდიერ ბანკ ოფ ჟენევას ფლობენ. სწორედ ამ ბიურომ განახორციელა საფრანგეთის პრეზიდენტ გენერალ დე გოლზე 30-მდე მკვლელობის მცდელობა. კაპიტანის ჟაკ სიუსტელის ცნობით, პერმიდექსის ყველა მცდელობა საფრანგეთის დაზვერვის შესანიშნავი მუშაობის ხარჯზე ჩაიფუშა. ამის შემდეგ საქმეში Mi-6 ჩაერთო. Mi-6 აკონტროლებს სამასთა კომიტეტისა და ვინძორების ოჯახის უსაფრთხოებას. მას შემდეგ, რაც გენერალმა დე გოლმა უარი განაცხადა სამასთა კომიტეტში გაწევრიანებაზე, შავმა არისტოკრატიამ მისი ფიზიკური განადგურება Mi-6 დაავალა. საპასუხოდ დე გოლმა ნატოდან გამოსვლა დააპირა და საფრანგეთმა საკუთარ ბირთვულ იარაღზე დაიწყო მუშაობა. Mi-6-მა დე გოლის მოსაკლავად მოამზადა ოპერაცია სახელწოდებით ტურა, რომლის მხატვრული ფილმის ვერსიაც კი არსებობს. 1966 წელს კონეტაბლმა საფრანგეთის ნატოდან გასვლა და ამერიკის შეერთებული შტატების 29 სამხედრო ბაზის დახურვის ბრძანება გასცა. 1967 წლის 27 ნოემბერს დე გოლმა მსოფლიო სახელმწიფოებს დოლარის სტანდარტიდან გათავისუფლებისკენ მოუწოდა. ასევე მან მკაცრად გააკრიტიკა ისრაელი 6 დღიან ომში და საფრანგეთმა ტელ-ავივის მიმართ სანქციები დააწესა. 1968 წლის აპრილში კანადაში, მინჟრაბლონში, ბილდერბერგის კლუბის სხდომაზე დე გოლის წინააღმდეგ მოქმედების გეგმა შეიმუშავეს. გეგმას თავკაცობდნენ საფრანგეთის როჩილდების სახლის უფროსი ედმონდ როჩილდი და ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს წარმომადგენელი ჯეიმს ეკლტონი. იმავე წლის 1 მაისს პარიზში სტუდენტების გამოსვლა დაიწყო. დემონსტრანტები დიქტატორი დე გოლის გადადგომას მოითხოვდნენ. შემდეგ საქმეში ფინანსურ საბანკო კლასტერი ჩაერთო. ფრანგული ვალუტა უმდაბლეს ნიშნულამდე დაეცა. 1969 წელს საფრანგეთში რეფერენდუმი ჩატარდა. დე გოლმა ბრძოლა წააგო. საფრანგეთის პრეზიდენტი როჩილდების ფრანგული სახლის წევრი
და ბანკის ყოფილი თანამშრომელი ჟორჟ პომპიდუ გახდა. მოვიყვან პოლიტიკური მკვლელობების კიდევ რამდენიმე თვალსაჩინო მაგალითს. პირველი მსოფლიო ომის გაჩაღებასა და ანგლო-საქსონური პოლიტიკურ-ფინანსური ელიტის საომავლო მიზნებს წინ აღუდგნენ ისეთი ავტორიტეტული პიროვნებები, როგორებიც იყვნენ საფრანგეთში სოციალისტური პარტიისა და პროფკავშირების ლიდერი ჟან ჟორესი, ავსტრია-უნგრეთში ავსტრიის ჰერცოგი ფერდინანდი და რუსეთში გრიგორი რასპუტინი. ომისა და მილიტარიზმის მოწინააღმდეგე, ფრანგული და საერთაშორისო სოციალისტური მოძრაობის ლიდერი, ფილოსოფოსი და ისტორიკოსი, დიდი ავტორიტეტის მქონე ჟან ჟორესი ის შემაკავებელი ძალა იყო, რომელიც საფრანგეთს პირველ მსოფლიო ომში მონაწილეობისგან თავს აარიდებდა. 1914 წლის 31 ივლისს პარიზის კაფეში დაქირავებულმა მკვლელმა რაულ ვილენმა ჟან ჟორესის სიცოცხლეს გამოასალმა. ჰერცოგი ფერდინანდი ავსტრია-უნგრეთის იმპერიის დიად ავსტრიის შეერთებულ შტატებად გარდაქმნაზე მუშაობდა, რომელიც სამი ნაწილისგან, ავსტრიისგან, უნგრეთისგან და სლავეთისგან იქნებოდა შექმნილი. ტახტზე ასვლის შემდეგ ფერდინანდი თავის იდეას აუცილებლად ხორცს შეასხავდა. უნგრეთის ელიტა მომავალი იმპერატორის ფერდინანდის გეგმას სამკვდრო სასიცოცხლო დაუპირისპირდა. უნგრელების პოზიცია ფერდინანდთან მიმართებაში ანგლო-საქსონური შავი არისტოკრატიის წისქვილზე ასხამდა წყალს, რომელთაც პირველი მსოფლიო ომის საშუალებით გადაწყვეტილი ჰქონდათ ერთდროულად 4 იმპერიის განადგურება და მათ შორის რასაკვირველია ავსტრია-უნგრეთი იყო. დასავლეთიდან წამოსული დაფინანსებით შეიქმნა მლადა ბოსნიას ორგანიზაცია, რომელსაც ბოსნია, ჰერცეგოვინისა და სერბების გაერთიანება და გაერთიანებული ძალებით ავსტრია-უნგრეთის იმპერიული ოღლისგან გათავისუფლება უნდოდა. სწორედ ამ ორგანიზაციის წევრმა ვინმე გავრილო პრინციპმა 1914 წლის 28 ივლისს სარაევოში იარაღის გასროლით ავსტრიის ჰერცოგი ფერდინანდი მოკლა. ანუ ფერდინანდი 3 დღით ადრე იქნა მოკლული, ვიდრე ჟან ჟორესი. 1914 წლის 12 ივლისს ციმბირში მოგზაურობისას გრიგორი რასპუტინზე თავდასხმა მოხდა. პოკროვსკში მეძავე ქალმა, ვინმე გუსევამ რასპუტინს მუცელში დანა ჩაარტყა. ჭრილობა მძიმე აღმოჩნდა, რის გამოც მამა გრიგორი პეტერბურგში დროულად ვერ დაბრუნდა. რუსეთმა ომისთვის მობილიზაცია გამოაცხადა. 28 ივლისს ავსტრიამ სერბეთის ქალაქებს ყუმბარები დაუშინა. საპასუხოდ რუსული ჯარი 30 ივლისს გერმანიის იმპერიის ტერიტორიაზე შეიჭრა და საომარი მოქმედებები დაიწყო. 3 აგვისტოს გერმანიამ საფრანგეთს ომი გამოუცხადა. 5 აგვისტოს ინგლისი გერმანიასთან ომში ჩაერთო და ასე დაიწყო პირველი მსოფლიო ომი. ამრიგად, ევროპაში ომის გაჩაღების წინააღმდეგ მებრძოლ დიდ ავტორიტეტებზე, ჟან ჟორესზე, ფერდინანდზე და გრიგორი რასპუტინზე 2 კვირის განმავლობაში მოხდა თავდასხმები. ჟან ჟორესი და ფერდინანდი სიცოცხლეს გამოასალმეს, ხოლო მამა გრიგორი სასწაულებრივად გადარჩა. თუმცა 2 წლის შემდეგ მას Mi-6-ის ოფიცრის ოსვალდ რეინერის იარაღიდან გასროლილი საკონტროლო ტყვია მოხვდა შუბლში. წარმოგიდგენთ ფედერალური რეზერვის დამფუძნებლების შესახებ უკანასკნელ ხელმისაწვდომ ინფორმაციას.
შემდეგ კი ოკულტური ასპექტით განვიხილავ პირველი და მეორე მსოფლიო ომების გამომწვევ მიზეზებსა და შედეგებს. როგორც უკვე აღვნიშნე, ფედერალური სარეზერვო სისტემა ამერიკულ, ინგლისურ, გერმანულ ებრაულ ოლიგარქიული კლანების ფინანსურ საბანკო კლასტერის პროდუქტს წარმოადგენს. ეს კლანებია როკფელერები, მორგანები, კუნები, ლოიბები, შიფები, ჰარიმანები, ასტორები, ვანდერბილდები, დიუპონები, ბერინგები, შრიოდერები, ოპენჰეიმერები, როჩილდები, ვარბურგები, ლემანები, ლაზარები, ბარუხები. ფედერალური სარეზერვო სისტემის დამფუძნებელი იურიდიული პირებია: როჩილდების ლონდონის ბანკი, როჩილდების ბერლინის ბანკი, ვარბურგების ჰამბურგის ბანკი, ვარბურგების ამსტერდამის ბანკი, კუნი ლოიბის ნიუ-იორკის ბანკი, რომელიც შემდეგ გახდა ლემან ბრაზერს ბანკი, ხოლო 2008 წელს გადავიდა ბარკლის საკუთრებაში. ლაზარ ბრაზერს პარიზის ბანკი, ისრაელ მოზეს სეიფი იტალიის ბანკი, გოლდმან საქსი ნიუ-იორკის ბანკი, ჩეის მანჰეტენ ბანკი, ეხლა არის ჯიპი მორგან ჩეიზი ნიუ-იორკის ბანკი. ეს 10 კერძო ბანკი ფედერალური სარეზერვო სისტემის მთავარ 12 განყოფილებას აკონტროლებს. ანუ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის და მთელი მსოფლიოსთვის დოლარს ბეჭდავს და ვალუტის ბრუნვას აკონტროლებს ფედერალური რეზერვის დამფუძნებელი ეს 10 ბანკი და მათი მეპატრონეები. მსოფლიოს ყველა სახელმწიფოს, რომლებიც დოლარზე არიან გამობმულები, მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატებით დაწყებული და საქართველოთი დამთავრებული, სწორედ ამ ფულის მეპატრონეების ვალი აქვთ. ზოგს ათეულობით ტრილიონი და ზოგსაც მილიარდები. გამონაკლისია მხოლოდ ჩრდილო კორეა, ირანი, კუბა და ვენესუელა. ფულის მეპატრონეებმა და მათ უკან მდგომმა პოლიტიკურ ოკულტურმა ცენტრებმა მე-20 საუკუნის მიწურულს თითქმის მთელი მსოფლიოს სახელმწიფოების პოლიტიკურ, ეკონომიკურ, კულტურული განვითარება საკუთარ ნება-სურვილს დაუმორჩილეს. ამის მიღწევა კი პირველი და მეორე მსოფლიო ომებისა და მათი მამოძრავებელი ძალის ფედერალური სარეზერვო სისტემის საშუალებით გახდა შესაძლებელი. ჯონ სესილ როცის დაფუძნებული ჯგუფის გეგმის პირველი ნაწილი ამერიკის შეერთებული შტატების ანგლო-საქსურ სამყაროში დაბრუნება და დიდ ბრიტანეთსა და ამერიკაში ფულზე მკაცრი კონტროლის დაწესება იყო. 1913 წელს ფედერალური რეზერვის დაფუძნების საშუალებით გეგმის პირველი ნაწილი აღსრულდა. მეორე ნაწილი კი იყო პირველი მსოფლიო ომის გაჩაღება, რომელიც გერმანიის, რუსეთის, ავსტრია-უნგრეთისა და ოსმალეთის იმპერიების განადგურებით უნდა დასრულებულიყო. საქმე იმაშია, რომ 1914 წლისთვის დედამიწის ხმელეთის ტერიტორიის 1/4 ნაწილს დიდი ბრიტანეთი აკონტროლებდა, 1/7-ს რუსეთი, 1/13-ს საფრანგეთი, ხოლო 1/33-ს გერმანია და ამის მიუხედავად გერმანიის ექსპორტი პირველი მსოფლიო ომის დაწყებამდე თითქმის დიდი ბრიტანეთის ექსპორტის ტოლი იყო. გერმანია 1,45 ფუნტი სტერლინგი, ხოლო ინგლისი 1,75 ფუნტი სტერლინგი. გერმანიის შემდგომი მზარდი ეკონომიკის აღმასვლა
ანგლო-საქსური ოკულტურ-პოლიტიკური ცენტრისთვის და მისი შავი არისტოკრატიისთვის სრულიად დაუშვებელი იყო. რაც შეეხება ოკულტურ ასპექტს, ანგლო-საქსური დახურული საზოგადოებებისა და სუგესტიურ რიტუალური კულტების დამცველი არისტოკრატების ძირითადი მიზანია გერმანელების განსაკუთრებული აღზრდა მოთოკვა. დღეს მხოლოდ გერმანელებს ძალუძს ცივილიზაციის დაისს, მამონას საყოველთაო ზეობას რაიმე წინააღმდეგობა გაუწიონ. თუ რა საკვირველია, შინაგანი დაპირისპირება დაიძლევა, რომლის ერთ მხარეს დგანან ნოვალისის, შილერის, ფიხტეს, ლესინგის, გოეთეს, ჰეგელის, ხოლო მეორე მხარეს ფრედრიხ დიდის, ვილჰელმ მეორის, ლუდენდორფის, ჰიმლერისა და ჰიტლერის სულიერი შთამომავლები. გერმანელი ხალხის ჭეშმარიტი სული ხალხის სხეულში მხოლოდ მეს საშუალებით მოქმედებს. გერმანელის განვითარება მეს საფუძველზე წარმოებს. ამიტომაც ამ მემ ფესვი აუცილებლად სულიერში უნდა გაიდგას. წინააღმდეგ შემთხვევაში საშინელი უფსკრული წარმოიშვება. ანგლო-საქსური შავი არისტოკრატიის ოკულტისტები ამგვარ საკითხებში ძალიან კარგად ერკვევიან. ამიტომაც მათ ყველაფერი იღონეს საპირისპირო შედეგის მისაღებად და ადამიანის ყველაზე მოწყვლადი წევრი მე გერმანელი სულის ჩამომყალიბებელი გერმანელი ხალხის სხეულს ჩამოაშორეს, რამაც სამ მოვლენაში ქედმაღალ ნაციონალიზმში, ადამიანის უგულებელმყოფელ მილიტარიზმში და უმიზნო ეკონომიკურ ძლევამოსილების გაძლიერებაში იჩინა თავი. აპოლიტიკურმა გერმანელებმა ვატერლოოს ბრძოლაში ინგლისელების მხარე დაიჭირეს და ამით სამომავლოდ ნიადაგი მოუმზადეს საკუთარ მარცხს და ბებერ კონტინენტზე ანგლო-საქსების გაბატონებას. აი, რას ამბობს ამის შესახებ თავის თანამემამულეებზე ფრიდრიხ ნიცშე. მე-19 საუკუნეების გასაყარზე სრული დეკადანსისას საბოლოოდ გენიისა და ნებელობის გადალუახავი ძალა გამოჩნდა, საკმაოდ ძლიერი, რათა დედამიწის მართვის მიზნით ევროპისგან ერთობა შეექმნა. გერმანელებმა კი ფსევდო თავისუფლებისთვის, ომებით ევროპას აზრი ჩამოართვეს, ნაპოლეონის არსებობის არაჩვეულებრივი აზრი. ამიტომაც ყველაფერი ის, რაც შემდეგ მოვიდა და რაც ახლა არსებობს, გერმანელების სინდისზეა. მას ასე, პირველი მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ გერმანიამ 1919 წლის 28 ივნისს ვერსალის ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. ხელშეკრულების ძირითადი პუნქტების მიხედვით გერმანია საფრანგეთს უთმობდა ელზას-ლოთარინგიას 1870 წლის საზღვრებში, ბელგიას, მალმედისა და ეიპენის ოლქებს, ასევე პრუსიის ნაწილს, მორენეს, პოლონეთს, პოზნანს და დასავლეთ პრუსიის სხვა ტერიტორიებს, ქალაქ დანციგს, დღევანდელ გდანსკს.